მოგესალმებით ჩემი არხის სტუმრებო და ჩემი არხის გამომწერებო. Თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მიმდინარეობს ტაროს კარტის საჯარო გაშლა. Დღეს მინდა გავშალო ტარო ასეთ თემაზე. რას ფიქრობს, რას აპირებს? ეს ორი შეკითხვა ძალიან ბევრ ქალბატონს აინტერესებს. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება? რას აპირებს? რას ფიქრობს და რას აპირებს? მოდით აბა ვნახოთ. Რაც თქვენ უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით მის შესახებ. და ვნახოთ რა ინფორმაციას ფლობს ტარო. ტაროს კარტი გაიშლება ამ თემაზე სქემის მიხედვით და მე ამ სქემაზე განვალაგე ესე 10 შეკითხვა იქნება განხილული. ესე იგი, პირველი შეკითხვა, უფრო სწორად, პირველი სასაუბრო თემა, პირველი ინფორმაცია გვაინტერესებს, რა ინფორმაციას ფლობს ტარო. Ანუ ეს იქნება ერთადერთი ვარიანტი, პირველი ვარიანტი. Așa ușcat. Șemdegi video cei trebuie meori variante. Dacă ideu mesame video cei trebuie mesame variante. Anu minde davutmo tito variante tito video. Da romel variantsats aies roituan lat aris principit romel variantsats gadaats qdebit aies varianti ikneba tqveni. Tu ar rezonerdeba arsebuli informatsia videoshi როიტყვიან მოცემული ინფორმაცია თქვენს არსებულ სიტუაციასთან, მაშინ ის ინფორმაცია თქვენი არ არის. კარგით, ესე იგი, ჩვენ ახლა ტაროს ვშლის საჯაროდ და ვისაუბრებთ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე და გვინდა გავიგოთ, აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას ფლობს ტარო, რა უნდა იცოდეთ თქვენ და არ იცით ამ ეტაპზე, რას ფიქრობს ის პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, რას ფიქრობს, რას აპირებს? Პირველი. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. მეორე. თქვენ ამ ურთიერთობაში. მესამე. ეს გადავდოთ. თქვენ ამ, ესე იგი, მესამე ის ამ ურთიერთობაში. Ანუ პირველი თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, თქვენ ამ ურთიერთობაში, ის ამ ურთიერთობაში, ხო? მეოთხე. Თქვენი ფიქრები მის მიმართ. მეხუთე, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. კი ბატონო, შემდეგ მეექვსე. მისი ზეგავლენა თქვენზე. მისი ზეგავლენა თქვენზე და მეშვიდე რამდენად ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ, ანუ მორჩილება რა დონეზეა თქვენი მის მიმართ. მერვე, რამდენად აქვს ამ ურთიერთობას კეთილი ბოლო. მეცხრე, თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. და ტაროს რჩევა მეათე. ჩვენი სქემა ასეთნაირად გამოიყურება, ნახეთ, აი. ესე იგი, პირველი, თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. Თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, აბა ვნახოთ. Თქვენი ახლანდელი ურთიერთობა არის ასეთი, ორივე ზეიმობთ, ორივეს გაქვთ ამაღლებული შეგრძნება, ორივე ხართ თითქოს გამარჯვებული, გიხარიათ ეს ურთიერთობა. კი ბატონო, კარგით. კეთილი. შემდეგ მეორე. თქვენ ამ ურთიერთობაში თქვენ ამ ურთიერთობაში, თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს არის თქვენი ბედი. Კარგით. Mesame. Isa murtiertobashi, ras pikrovs aba da imisi adgili am murtiertobashi. Is aris dapikrebuli da pikrovs. Anu ჯერ ვერ გადაუწყვეტია, მიიღოს თუ არა ეს შეთავაზება. Რაც ბედთან დაკავშირებით, აი თქვენთან რაც აკავშირებს, ამას ფიქრობს, მიიღოს თუ არა ეს გამოწვევა. Კეთილი. მეოთხე. თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენ ცდილობთ ყველანაირად ცდილობთ, ყველა ღონეს ხმარობთ და როიტყვიან აი ემოციურად, ფიზიკურად, ყველთელი მონდომებით ცდილობთ ამ ურთიერთობის ბოლომდე მიყვანას, ისე როგორც თქვენ გნებავთ. ყველაფერს აკეთებთ ამისათვის. ეს მეოთხე გავხსენით, შემდეგ მეხუთე. ვნახოთ აბა რა გვთავაზობს მეხუთე. მეხუთე მისი ფიქრები თქვენს მიმართ. თქვენ ამ ეტაპზე მისთვის ხართ მხოლოდ ფიზიკური სიამოვნების დონეზე. გესმით, ფიზიკური სიამოვნების დონეზე და ის ამითი კმაყოფილია. თქვენ მას აი ამ ხრივ აბედნიერებთ. ფიზიკურ დონეზე მხოლოდ. მეექვსე მისი ზეგავლენა თქვენზე. Არის ძალიან დიდი, ის ერთგვარად თქვენს манипулირებას ცდილობს და თქვენ როიტყვიან აი სულ ცდილობაში ხართ რომ მას ასიამოვნოთ. Ესმით, თავაზობთ სულს და გულს. Აი ასეთ ზეგავლენას ახდენს ის თქვენზე. Აი ფსიქოლოგიურ ზეგავლენას, ფსიქოლოგიური ზეგავლენის ქვეშ ყევხართ. მას არ ვიცი მე როგორი ემოციები აქვს და როგორ გამოხატავს ის თავის ემოციებს, მაგრამ ის იმდენად გგუნავთ თქვენ, აი თავის მოსაწყლებით, თავისი რაღაცა საფიქრალით, რომ აი თქვენ მზად ხართ, რომ გაიღოთ მსხვერპლი, რომ ასიამოვნოთ, გესმით, რომ გაამხიარულოთ, გააბედნიეროთ. Შემდეგ ვნახოთ აბა მეშვიდე. Რამდენად ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ, ანუ მორჩილება. Რამდენად მორჩილების ქვეშ ხართ თქვენ ამ პიროვნებასთან. მორჩილება. Რამდენად ხართ მოქცეული მისი ზეგავლენის ქვეშ. Როგორი სიტუაცია იცით? Თქვენ გართობთ ეს სიტუაცია, გართობთ და როიტყვენ სხვა არჩევანი არ გაქვთ. ერთობით ამ სიტუაციით, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ეს არ იყოს მღელვარე და გაბედნიერებთ კიდევაც. Აი თავისი მინუს პლუსებით, თავისი ნაღვლიანი მომენტებით თქვენ გაბედნიერებთ ეს ურთიერთობა და მორჩილებაც აი აქედან გაქვთ, ესე იგი, აი რაღაცა სიბრალული, რაღაც თანადგომა, თქვენი ურთიერთობა მის მიმართ უფრო ერთგულია. გესმით, აი უფრო ერთგული სულიერების დონეზე ვამბობ, თქვენ უფრო სულიერად დგახართ მის მიმართ, ვიდრე ის დგას თქვენს მიმართ. ის დგას თქვენს მიმართ როგორ იცით, აი თქვენ მას აბედნიერებთ როგორც ფიზიკურ დონეზე, ის ამით კმაყოფილია და იცით რა, უჩდება კიდევაც აი შეკითხვა მიიღოს თუ არა ეს შემოთავაზება სერიოზულად. Გესმით, აი მაგასაც კი უფიქრდება, იმდენად უკან დახევის ადგილს იტოვებს. შემდეგ მეცხრე. თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. ვნახოთ თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. თქვენ ჩემო კარგო, თქვენ გაქვთ როგორი ადგილი, იცით, დაკავებული ამ ურთიერთობაში, თითქოს დაზარალებული, თითქოს დაჩაგრული, იმიტომ რომ თქვენს კისერზე იღებთ და თქვენს ბეჭებზე იღებთ აი ამ ურთიერთობის სიმძიმეს, რამდენადაც თქვენ რომ არ მოინდომოთ ამ ურთიერთობის გაგრძელება, ხომ? ეს ურთიერთობა ხუხულასავით დაინგრევა და ერთგვარად ეს ემოციურად როიტყვენ თქვენთვის ემოციური ტვირთია, ტვირთი ემოციურად. ამ კარტის მიხედვით თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ეს ურთიერთობა თქვენთვის მაინც და მაინც ბედნიერი არ არის. მე ვამბობ სრულყოფილად ბედნიერი, სრულყოფილად. აქვს ისეთი მხარეები, რომელიც უფრო გაფიქრებთ, დეპრესიაში გაგდებთ, როგორ იქნება, რა იქნება, რა უნდა მოიმოქმედოთ, გესმით, თქვენ გაქვთ დიდი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. დაბა ვნახოთ ბოლოს ტარო რას გირჩევთ თქვენ. ერთი წამით აქ ორი კარტი დამრჩა მოსაღები. ხო, აი, მერვე. ესე იგი, რამდენად აქვს ამ ურთიერთობას კეთილი ბოლო. რამდენად აქვს ამ ურთიერთობას კეთილი ბოლო. ეხლა ნახეთ რა ხდება. აქ ცალმხრივად ჩანს კმაყოფილი ადამიანი ფიზიკურ დონეზე. ფიზიკურ დონეზე კმაყოფილია უმაღლეს დონეზე. მაგრამ აი თქვენი კმაყოფილება ეხლა ვნახოთ, აბა ტარო რას გირჩევთ. ტარო რას გირჩევთ. ტარო რას გირჩევთ ჩემო კარგო. გირჩევთ რომ თქვენ გახვიდეთ როიტყვენ აი ამ ურთიერთობიდან და მოახდინოთ გადაფასება თქვენი აი ამ როიტყვიან თქვენი წარსული ცხოვრების, თქვენი მეგობრების, თქვენი ახლობლების, თქვენი ნაცნობების რაღაც ახლო წრის გესმის რომლებიც როიტყვენ გირჩევდნენ თქვენ რომ ამ ურთიერთობაში ყოფილიყავით. გირჩევთ რომ აი გადაახალისოთ თქვენი წრე ახლობლების, მეგობრების, დაქალების, თუ ძმაკაცების და დაიწყოთ ხელახლა როიტყვიან ცხოვრება. ხელახლა ცხოვრება, აი ამ მიღებული, აი ასეთი, აი ამ გამოცდილებიდან. მე მგონი დასკვნა გააკეთოთ უკვე, როგორც მთავრდება ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა მთავრდება ჩემო კარგო. ცალმხრივად და კმაყოფილი ჩანს მხოლოდ ერთი ადამიანი ფიზიკურ დონეზე ეს არც გამკვირვები ასეთი დასასრული და თქვენ გირჩევთ ტარო რომ დაიწყოთ ყველაფერი დროულად თუ დაიწყებთ თქვენთვის კიდევ უკეთესია სამყაროს თანადგომა გაქვთ ჩემო კარგო და იცით რა არ კიდევ ინფორმაციასაც გებულობთ რაღაც ინფორმაციას რომელიც უნდა მიიღოთ სათქვენოდ ეს არ იქნება სასურველი თქვენთვის სასიამოვნო ინფორმაცია არ იქნება თუმცა დაგეხმარებათ თქვენ ახალი ცხოვრების დაწყებაში ახალი გამოცდილების მიღებაში როიტყვენ არასასურველ გაკვეთილს გადიხართ არასასურველი გაკვეთილი მაგრამ ყოველ შემთხვევაში სასარგებლო გაკვეთილი იქნება ეს თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში ჩემო კარგებო. მინდა გადაგახედოთ ახლა აი ამ გაშლილ კარტს, როგორ გამოიყურება. მე მგონი ხედავთ თქვენც რომ აქ ბედნიერი კარტი მაინც და მაინც არ ჩანს. ეს არის უფრო ფიზიკურ დონეზე კმაყოფილება, გართობა და მხოლოდ დარდი და დეპრესია. რაც შეეხება თქვენს ახლანდელ ურთიერთობას, არც არის გასაკვირი, ზეიმი გაქვთ თქვენ ერთად, ზეიმობთ, როიტყვენ გამარჯვებულები ხართ, როიტყვენ აი გიხარიათ ცხოვრება, გასაგებია. მაგრამ შემდეგ რაც ხდება, ჩვენ გვაინტერესებს თქვენი ახლანდელი ურთიერთობა და შემდეგ როგორ განვითარდება, ხო? აი ამ განვითარებას ვხედავ აი ასეთ ნაირად. ხო, აი ეს იყო ერთი ვარიანტი, როიტყვენ აი თქვენს ურთიერთობაზე. პირველი ვარიანტი, რას ფიქრობს და რას აპირებს. ესმით, ფიქრობს იმას, რომ თქვენთან კარგად და კმაყოფილად გრძნობს თავს და ბედნიერად გრძნობს თავს. და თქვენი აგრეთვე დეპრესიული მდგომარეობა ჩანს, იმიტომ რომ თქვენ ისეთ რა არის, თქვენ ორ შორის სუსტი ხართ თქვენ, ენერგეტიკულად ხართ სუსტი. ხოლო მას უფრო მეტი როიტყვენ მეტი დაცვა აქვს, ის უფრო ძლიერია როიტყვენ ცხოვრებაში თავის გატანის. ესმით, da tkven dardo tkven khartis treshi rom ar shegizlet upro metis miqtseva rom ar shegizlet upro მეტი უკეთესი ურთიერთობა ამ ადამიანთან უფრო მეც რომ მიაღწიოთ მეც ვერ აღწევთ ამაზე მეც ვერ აღწევთ იმიტომ რომ შესაბამისად ამ ადამიანს არ გააჩნია თქვენს მიმართ ის გრძნობა რაც საჭიროა ჰარმონიისთვის რაც ქალსა და შეყვარებულ ქალსა და მამაკაც შორის უნდა იყოს ანუ რა მაქვს ხედულობაში თქვენი მხრიდან ეს არის სულიერება მაგრამ მისი მხრიდან არის ფიზიკური სურვილები ფიზიკური დაკმაყოფილება. Აი ეს არის უბრალოდ განსხვავება თქვენს გრძნობებს შორის. Თქვენ გულწრფელად გიყვართ, მას კი ფიზიკურად უყვარხართ. ანუ ფიზიკურ დაკმაყოფილებაზე ფიქრობს. ხო, აი ესეთი იყო ეს ვარიანტი, შემოკარგებო, ეს არის პირველი ვარიანტი და ვფიქრობ, რომ შემდეგი ვიდეოც, შემდეგი საჯარო გაშლა, ასე ვთქვათ, ჩავწერო ისევ ამ თემაზე. Așa că mă cargebo, დღევანდელი ai ეს გაშლა, დასასრულს მიუახლოვდა, დააკომენტარეთ ვიდეო, მომწერეთ თქვენი შეკითხვები. Თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და აქვე შეგახსენებთ, რომ ესე იგი ჩემთან არის ესე იგი პერსონალური შესაძლებელია და გეძლევა საშუალება პერსონალურად ტაროს გაშლის, Viber-ის ან WhatsApp-ის აპლიკაციებით. Შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ ნომერს 599 577 343. Personalul gashlis dros, taros kartis personalul gashlis dros, თქვენ გეძლევათ უფრო მეტი საშუალება, მეტი შეკითხვების დასმის საშუალება, თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. მე მხოლოდ ვიქნები შუამავალი ტაროსა და თქვენს შორის. Ასე რომ შემოკარგებო, გემშვიდობებით გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და მშვიდობას, როგორც პირად ურთიერთობებში, ასევე კარიერულ და ფინანსურ საქმიანობაში. მომავალ შეხვედრამდე ღვთის მფარველობა გქონოდეთ.